მოგესალმებით. ჩვენ გადაცემათა ციკლის ისტორიული წიგნების მომდევნო ეპიზოდში ვისაუბრებთ ქრისტოფერ ტაიერმანის წიგნის The World of the Crusades-ის შესახებ, რომელიც ქართულად შეიძლება ითარგმნოს როგორც ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქა. ქრისტოფერ ტაიერმანი თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი ბრიტანელი ისტორიკოსია. იგი ჯვაროსნული ეპოქის მკვლევარია და მას მრავალი ნაშრომი აქვს ამ საკითხისადმი მიძღვნილი. ეს წიგნი ერთ-ერთი გამორჩეულია. სწორედ როგორც ბრიტანელი ისტორიკოსი აღნიშნავს, ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქა ერთი მხრივ საკმაოდ კარგად არის ნაცნობი ფართო საზოგადოებისათვის, პოპულარობითაც სარგებლობს. ამავდროულად, ძნელია მოიძებნოს ისტორიაში კიდევ რომელიმე სხვა თემა, რომელიც ასეთი იდეოლოგიზებული და მითოლოგიზებული იქნებოდა, ზოგიერთ შემთხვევაში კი სრულიად არასწორად გაგებულიც კი. რა არის ამის მიზეზი? როგორც ტაიერმანი აღნიშნავს, ჯვაროსნული ეპოქის დასრულების შემდეგაც კი ევროპაში ამ მოვლენისადმი ინტერესი არასდროს განელებულა. ევროპელთა გონებას კიდევ დიდი ხანი აღელვებდა და აღაფრთოვანებდა ახალი ჯვაროსნული ლაშქრობების ორგანიზების იდეა. ამავდროულად მე-20-21 საუკუნეების მას კულტურამ ჯვაროსნული ლაშქრობების სრულიად არასწორად გაგების, მითოლოგიზებისა და იდეოლოგიზების სრულიად ახალი, შეიძლება ითქვას, ეპიკური მასშტაბები მოიტანა. სწორედ ამიტომ ტაიერმანის თავის წიგნს, ამ წიგნს იწყებს ამ მცდარ წარმოდგენებზე საუბრით, გარკვეულწილად მათი დეკონსტრუქციითა და შესწორებით. უპირველეს ყოვლისა, იგი შენიშნავს, რომ რა თქმა უნდა, ჯვაროსნული ლაშქრობები რელიგიური დროშის ქვეშ წარმოებული ომები იყო. რა თქმა უნდა, ასევე ის მიზნად ისახავდა იერუსალიმისა და ზოგადად წმინდა მიწის გამოხსნას, გათავისუფლებას და შემდგომში ქრისტიანთათვის მის შენარჩუნებას. მაგრამ არასწორი იქნება, რომ მთელი ეს ეპოქა და მთელი ჯვაროსნული მოძრაობა დავიყვანოთ მხოლოდ ამ ვიწრო ჩარჩომდე, მხოლოდ ქრისტიანებისა და მუსლიმების დაპირისპირებამდე. სინამდვილეში ეს უფრო ფართო მოვლენა იყო, რომელიც დაკავშირებული იყო შუა საუკუნეების ევროპის პოლიტიკურ და სოციალურ-ეკონომიკურ ისტორიასთან. სწორედ ამას აღნიშნავს ტაიერმანი და ამაზე ამახვილებს ყურადღებას. ჯვაროსნული ლაშქრობები თავის დროის სხვა ომების მსგავსად მოითხოვდა ფულსა და ჯარისკაცებს, ტაქტიკურ მომზადებასა და მომარაგებას. ამავდროულად ამ ლაშქრობებში მონაწილეობდნენ არა მხოლოდ იდეალისტები და ალტრუისტული მოსაზრებებით შეპყრობილი ადამიანები, არამედ ცინიკოსი ოპორტუნისტებიც, რომელთაც მხოლოდ მატერიალური გამორჩენა ამოძრავებდათ. ამდენად ჯვაროსანთა мотиваცია მეტად მრავალფეროვანი და განსხვავებული, შეიძლება ითქვას კომპლექსურიც კი იყო. უნდა აღინიშნოს, რომ ჯვაროსნები არ ყოფილან პირველნი დასავლურ საქრისტიანობაში, ვინც კონტაქტი დაამყარა მუსლიმურ სამყაროსთან. ეს კონტაქტები გარკვეულწილად მანამდეც არსებობდა, თუნდაც პილიგრიმების ხარჯზე, მაგრამ ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა ნამდვილად გააღრმავა ეს ურთიერთობა, გააბა სავაჭრო-ეკონომიკური კავშირები და ხელი შეუწყო ცოდნის გაზიარებას. ამრიგად იმის თქმა, რომ ჯვაროსნული ლაშქრობები მხოლოდ ძალადობის ისტორია ქრისტიანებსა და მუსლიმებს შორის არ იქნებოდა სრულად მართებული. აქვე ბრიტანელი ისტორიკოსი ქრისტოფერ ტაიერმანი აღნიშნავს იმასაც, რომ ჯვაროსნული ლაშქრობების გეოგრაფიული არეალი მხოლოდ ახლო აღმოსავლეთსა და თუნდაც წმინდა მიწას უფრო რომ დავავიწროვოთ გეოგრაფიული სივრცე არ მოიცავდა, ის ბევრად დიდ ტერიტორიაზე იყო განფენილი. ჯვაროსნები დაპირისპირებული იყვნენ არა მხოლოდ არაბებთან და თურქებთან, არამედ ისინი იბრძოდნენ პირნეის ნახევარკუნძულზე მყოფი მავრების წინააღმდეგაც. ჯვაროსნთა მსახურელი ხელი შეეხო სხვადასხვა ქრისტიანული სექტის წარმომადგენლებს საფრანგეთში, ჩრდილოეთ იტალიასა და ბოსნიაში. ამავდროულად ჯვაროსნული ლაშქრობები მძინვარებდა ჩრდილო-აღმოსავლეთ ევროპაში, წარმართი ფინელების, ესტონელებისა და სხვადასხვა ბალტური ტომების წინააღმდეგ. ჯვაროსნულ ლაშქრობებმა გვერდი არ აუარა არც ბოჰემიელ ჰუსიტებს და რა თქმა უნდა, ვერც ევროპასა და ახლო აღმოსავლეთში მცხოვრებ ებრაელებს დატოვებდა გვერდზე. ამრიგად ეს ბევრად უფრო მასშტაბური მოვლენა იყო, ვიდრე მხოლოდ წმინდა მიწაზე მიმდინარე დაპირისპირება და ბრძოლები. მაგრამ ტაიერმანი იმასაც აღნიშნავს, რომ ჯვაროსნული ლაშქრობები მისთვის დამახასიათებელი იდეოლოგიური და რელიგიური მოსაზრებების გარდა კიდევ განპირობებული იყო სხვადასხვა ისტორიულ პერიოდში კონკრეტულ რეგიონებში არსებული პოლიტიკური რეალობითა და პრაგმატული მოსაზრებებით. ამდენად ესეც მეტად ყურადსაღები გარემოებაა. ამ წიგნში მოთხრობილია იმ გარემოებების შესახებ, რამაც ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქის დაწყება შესაძლებელი გახადა. ასევე წარმოჩენილია ის
მიზეზები, რამაც მას ასეთი პოპულარობა მოუპოვა საუკუნეების განმავლობაში. აღსანიშნავია, რომ მე-11 საუკუნეში რელიგიური ნიშნით ომების წარმოება არ ყოფილა რაიმე სიახლე, არც ზოგადად მსოფლიოში და არც კონკრეტულად ევროპაში, მაგრამ სწორედ ჯვაროსნული ლაშქრობები იყო ის, რომელიც ქრისტიანებს თავაზობდა ცოდვების მიტევებას, ხსნასა და სულის ცხონებას, იმ შემთხვევაში თუ კი ისინი დაიღუპებოდნენ აი ამ დიდი ისტორიული პროცესის მსვლელობისას, რომლის ნაწილიც ისინი გახდებოდნენ. გარდა ამისა, სამყაროს ცენტრის, როგორც მაშინ აღიქვამდნენ, იერუსალიმის გათავისუფლება, მაცხოვრის საფლავის გამოხსნა, ეს უდიდესი мотивация იყო, რაც ათასობით, შეიძლება ითქვას, ასობით ადამიანსაც კი იზიდავდა. ამ წიგნში დეტალურად არის აღწერილი ის თუ როგორ ხდებოდა ჯვრის ტვირთვა და აღქმის დადება, რა როლს ასრულებდნენ ამ პროცესში სასულიერო პირები. გარდა ამისა, ბრიტანელი ისტორიკოსი კრისტოფერ ტაიერმანი ყურადღებას ამახვილებს ისეთ გარემოებებზე, როგორიცაა ჯვაროსნთა შესამოსელი და მათი სიმბოლიკა. იგი წერს, რომ ზოგადად ჯვაროსნები ატარებდნენ წითელი ფერის ჯვარს, რომელიც დაჰქონდათ საკუთარი მოსასხამის მარჯვენა მხარეს. თუმცა უკვე მესამე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს გაჩნდა ცალკეული რეგიონული მახასიათებლების კი. ასე მაგალითად, რაზმებს, რომელთაც საფრანგეთის მეფე მიუძღოდა წინ, სწორედ ეს წითელი ჯვარი ჰქონდათ ამოქარგული, მაგრამ იმ რაზმებს, რომელთაც მეთაურობდა ინგლისის მეფე, აქ საუბარია რიჩარდ პირველზე, დატანილი ჰქონდათ უკვე თეთრი ჯვარი, ხოლო ფლანდრიის გრაფის ქვეშ მყოფი შენაერთები მწვანე ფერის ჯვრებით იყვნენ გამორჩეულნი. ბრიტანელი ისტორიკოსი კრისტოფერ ტაიერმანი აი ამ წიგნში ჩვენ წარმოვიდგენს მრავალ ქარიზმატულ სასულიერო პირსაც, მათთვის გადამწყვეტი როლი შეასრულეს ამ პერიოდის ისტორიაში. მათთვის გარეშეც ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქის წარმოდგენა პრინციპში შეუძლებელია. უპირველეს ყოვლისა ჩვენ აკვდებით პაპ ურბან მეორეს, რომლის უშუალო ჩართულობითაც დაიწყო ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქა. ასევე ჩვენ აქ ვაწყდებით ინოკენტი მესამეს, მე-12-13 საუკუნეების მიჯნაზე მოღვაწე ძლევამოსილ პაპს. გარდა ამისა, ჩვენ აქ ვხედავთ ფრანკ აბატს, ბერნარ კლერველს, ჯვაროსნული მოძრაობის, ჯვაროსნული ლაშქრობების შეიძლება ითქვას ერთ-ერთ უმთავრეს იდეოლოგს. ამავდროულად ვეცნობით სასულიერო სარაინდო ორდენების ჩამოყალიბების გარემოებებს. და ვიგებთ იმასაც, თუ რა მოლოდინებსა და იმედებს უკავშირებდნენ პაპები აი ამ ორდენების დაარსებას, რამ უბიძგა მათ ამ ნაბიჯის გადადგმისაკენ და როგორ ყალიბდებოდა ეს ორდენები, რომელთა სახელები ჩვენთვის ფართო საზოგადოებისთვის დღეს საკმაოდ კარგად არის ცნობილი. ამ მეტად საინტერესო წიგნში ჩვენ რა თქმა უნდა ხვდებით საერო ხელისუფალთაც, იმპერატორებს, მეფეებს, ჰერცოგებსა და გრაფებს, ვეცნობით მათ ამბიციებსა და გეგმებს. ვიაზრებთ იმ გარემოებებს, რაც მათ უბიძგებდა ჩართულიყვნენ ჯვაროსნულ ლაშქრობებში. დაეტოვებდნენ თავიანთი სამფლობელოებიდან და წასულიყვნენ შორეულ ქვეყნებში. თუმცა მხოლოდ ესეც ხომ არ იყო, მათ უწოდათ დიდი ფინანსური ხარჯების გაღება, ლაშქრის შეკრება, ხოლო თავიანთი სამეფოებისა თუ სამთავროების დატოვება საკუთარი ოჯახის წევრებისთვის თუ შესაძლოა ზოგიერთ შემთხვევაში ნაკლებად სანდო ქვეშევრდომებისათვის. ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ ზოგიერთი მათგანის გადაწყვეტილება მხოლოდ წმინდად რელიგიური მოტივებით, რელიგიური აღდგინებით იყო ნაკარნახევი. სხვა შემთხვევაში ჩვენ კი ვხედავთ ერთგვარ პრაგმატულ გათვლებს, მხოლოდ სარგებლის და მატერიალური კეთილდღეობის მოხვეჭის სურვილით მიღებულ გადაწყვეტილებას. ამავდროულად ტაიერმანი ეხება ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორიც არის სასულიერო და საერო ხელისუფალთა შორის დამოკიდებულება ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქაში. ეს მეტად საინტერესო საკითხია და ძალიან კომპლექსური. ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ სრულ ურთიერთგაგებას, ჰარმონიასაც კი. სხვა დროს კი უბოროტეს მტრობას, რომელსაც ვერ ანელებს მათ შორის ვერც იერუსალიმის შენარჩუნებისა თუ გამოხსნის აუცილებლობა. აღსანიშნავია, რომ ჯვაროსნული ლაშქრობები ბევრი თანამედროვე ევროპელი ერის ეროვნული ცნობიერების, კოლექტიური მეხსიერების, სიამაყის საგანის კია. კერძოდ, მაგალითად, ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ ლუი მეცხრე, იგივე ლუი მეცხრე წმინდა, საფრანგეთის მეფე, რომელიც შუა საუკუნეების იდეალური ქრისტიანი ხელმწიფის სახეს წარმოადგენს და მისი პიროვნება გარკვეულწილად ხაზს უსვამს საფრანგეთის განსაკუთრებულებასა და როლს შუა საუკუნეებში. ამავდროულად საყურადღებოა დანიის დროშის, დანებროგის წარმოშობის ისტორია, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ჩრდილოეთის ჯვაროსნულ ლაშქრობებთან და ბრძოლასთან წარმართი ესტონელების წინააღმდეგ, რომელშიც ქრისტიანმა დანიელებმა გაიმარჯვეს.
რა თქმა უნდა, ტაირმანის წიგნში ჩვენ ხვდებით ცნობებს სხვადასხვა ლაშქრობების, სამხედრო კამპანიებისა და ბრძოლების შესახებ. აქ აღწერილია ყველა ჯვაროსნული ლაშქრობა. იქნებოდა ეს ლაშქრობები, რომლებიც წარიმართა წმინდა მიწაზე, თუ მაგალითად ჩრდილოეთ აფრიკაში, იბერიის ნახევარკუნძულზე, შორეულ ჩრდილოეთში, აქ იგულისხმება ფინეთი თუ ბალტიის რეგიონი. ამავდროულად ყურადღების მიღმა არ არის დატოვებული არც ბრძოლა ბოჰემიელი ჰუსიტების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ტაირმანი ეხება სხვა ქრისტიანების მიმართ წარმოებულ უსასტიკეს სამხედრო კამპანიებსაც. ასეთი იყო მაგალითად ის ოპერაციები, რომელსაც აწარმოებდნენ მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში სამხრეთ საფრანგეთსა და ჩრდილოეთ იტალიაში. ამდენად მკითხველს ეს წიგნი სრულ წარმოდგენას უქმნის იმ სამხედრო მოქმედებების შესახებაც, ასევე იმ პოლიტიკური მოვლენების შესახებაც, რომლებიც აი ამ ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქაში ვითარდებოდა. ამ წიგნში ჩვენ ასევე ხედავთ გვიანი ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქასაც, მის დამასრულებელ ეტაპს. კერძოდ ჩვენ ვეცნობით საფრანგეთის მეფეებისა თუ ბურგუნდიის ექსტრავაგანტული ჰერცოგების მცდელობას გამოეყენებინათ ჯვაროსნული რიტორიკა საკუთარი პოლიტიკური ინტერესებისათვის. ასევე ჩვენ ვკითხულობთ უკანასკნელი ჯვაროსნული ლაშქრობების შესახებაც. ეს ჯვაროსნული ლაშქრობები ძირითადად ბალკანეთის ნახევარკუნძულზე წარმოებდა ოსმალთა წინააღმდეგ. ეს იყო შეიძლება ითქვას განწირული მცდელობები შეეჩერებინათ ოსმალთა წინსვლა ევროპის სიღრმეში. ამრიგად ეს მეტად საყურადღებო წიგნი მოიხილავს ჯვაროსნული ეპოქის აი ამ უკანასკნელ ეტაპსაც. თუმცა ტაირმანის წიგნის უმთავრესი ღირებულება მაინც მისი ყოველმხრივობა, მისი მრავალფეროვნებაა. მას გამოაქვს ჯვაროსნული ეპოქის ყველა ასპექტი სააშკარაოზე და წარმოუჩენს მას საზოგადოებას. ამ წიგნში ჩვენ ვეცნობით ქალების როლს ჯვაროსნულ ლაშქრობებში. მართლაც ჩვენ აქ ხედავთ მრავალ ქალს. ქალები ჯვაროსნულ ლაშქრობაში ხშირად თან ახლდნენ საკუთარ მეუღლეებს. თუმცა იყვნენ ისეთი ქალებიც, რომლებიც დამოუკიდებლად მიდიოდნენ ჯვაროსნულ ლაშქრობებში. მართლაც მეხუთე ჯვაროსნულ ლაშქრობაში ჩვენთვის ცნობილი მონაწილეების 3% ქალი უნდა ყოფილიყო. ჩვენ აქ ხედავთ ქალებს, რომლებიც ჯვაროსნულ ლაშქრობებში იღებდნენ მონაწილეობას და იყვნენ მოსამსახურეები, კურნალები და ასე შემდგომ. ამავდროულად ხედავთ ქალებსაც, რომლებიც იარაღით ხელში იბრძოდნენ ჯვაროსნული ლაშქრობების დროს. ამავდროულად ვეცნობით დიდებულ ქალებს, რომლებიც მნიშვნელოვანი დიპლომატიური მისიები შეასრულეს. გარდა ამისა, ხედავთ ძლიერი ნებისყოფის მქონე ქალებს, რომლებიც მართავდნენ მათი მეუღლეების არყოფნის პერიოდში, ანდაც ოჯახის სხვა წევრების არყოფნის პერიოდში, სხვადასხვა სამეფოებსა და სამთავროებს და ამას საკმაოდ კარგადაც გაართვეს თავი. ბრიტანელი ისტორიკოსი მეტად საყურადღებო ინფორმაციას გვაწვდის ასევე ჯვაროსანთა სოციალური შემადგენლობის შესახებაც. გარდა ამისა, იგი ეხება ლაშქრობის მონაწილეთა კვების რაციონს, მათი მომარაგებისა და უზრუნველყოფის საკითხებსაც. მოიხილავს ჯვაროსანთა შეიარაღებასა და ტაქტიკას. ამავდროულად ყურადღების მიღმა არ ტოვებს არც ისეთ თემას, როგორიცაა ფინანსები, რომელთა როლი გადამწყვეტი იყო ამა თუ იმ ლაშქრობის ორგანიზებისათვის. ამავდროულად ეხება ლაშქრობების შედეგად მოპოვებული ნადავლის განაწილების წესებსაც. რა თქმა უნდა, ამ წიგნში ჯვაროსნული ლაშქრობების სამყარო ბევრი ისეთი თემაც არის მიმოხილული, რომელსაც ჩვენი ხანმოკლე გადაცემის მსვლელობისას ვერ შევეხებით. მაგრამ ერთი რამ ნათელია, ეს წიგნი ნამდვილი საჩუქარია ყველასათვის, ყველა ისტორიკოსისა და ისტორიით დაინტერესებული პირისათვის. ამდენად ყველა თქვენთაგანს ვურჩევდი, რომ გაეცნოთ ამ წიგნს. თქვენ კი გამოიწერეთ ჩვენი არხი, თქვენი მხარდაჭერა მეტად მნიშვნელოვანია.